თავდაცვის ყოფილი მინისტრის ჯუანშერ ბურჭულაძის და მასთან ერთად დაკავებული პირების სასამართლო პროცესი მიმდინარეობს დილიდან. მსჯელობენ მტკიცებულებათა დასაშვებობაზე. პროკურატურა ჯუანშერ ბურჭულაძეს სამსახურებრივი ამოსილების ბოროტად გამოყენებას და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას ედავება, რასაც თან ახლდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება. დანაშაული 9-დან 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მაკა ლაშხია იმყოფება სასამართლოში, ის გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მაკა გისმენთ. ლიზა, რამდენიმე წუთის წინ დაიწყო თბილისის საქალაქო სასამართლოში თავდაცვის ყოფილი მინისტრის ჯუანშერ ბურჭულაძის სასამართლოს ხდომა, ასევე მათთან ხდომაზე ასევე იმართება მათთან ერთად ამავე საქმეზე დაკავებული პირები ჯუანშერ ბურჭულაძის მოადგილის გიორგი ხაინდრავას, ასევე მისი ცოლის ძმის ვასილ მხეიძისა და შესხიდვების დეპარტამენტის უფროსის ვლადიმერ ღუდუშაურის სასამართლო პროცესი. სამი მათგანი არის წარმოდგენილი დღევანდელ ხდომაზე, რაც შეეხება ვლადიმერ ღუდუშაურს, მან გამოაგზავნა მიმართვა სასამართლოს მისამართით, რომ მას არ სურდა ხდომაზე დასწრება და მის უფლებებს დღეს უფლებადამცველი დაისავდა. თავად ბურჭულაძე იმყოფება, ჯუანშერ ბურჭულაძე იმყოფება დღეს პროცესზე და ჯერჯერობით უცნობია ის ისარგებლებს თუ არა სიტყვის უფლებით, თუმცა ადვოკატისგან ჩვენ ვიცით ინფორმაცია, რომ ის წარდგენილ ბრალს არ აღიარებს და თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს. დღევანდელ ხდომაზე ასევე უნდა მოხდეს აღკვეთის ღონისძიების გადასინჯვა და ადვოკატის ინფორმაციით დღეს ის მოითხოვს, რომ 100,000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ შეიცვალოს ჯუანშერ ბურჭულაძისთვის შეფარდებული აღკვეთის ღონისძიება. ასევე ცნობილია პროკურატურის პოზიცია, რომ ის კვლავ ყველა მათგანის მიმართ აღკვეთის ღონისძიებას პატიმრობის ძალაში დატოვებას მოითხოვს, გამომდინარე იქიდან, რომ ის საფრთხეები, რაც აქამდე არსებობდა მიმალვის, მტკიცებულება და განადგურების და მოწმეებზე ზეწოლის საფრთხეები კვლავ სახეზეა. ბრალდებასთან დაკავშირებით პოზიცია მისი არის უცვლელი. თავს არ ცნობს დამნაშავედ, მოვითხოვთ დღეს აღკვეთის შეცვლას, გირაოთი, დანარჩენს გვაჩვენებს საქმის განხილვა. თანხის წარმომავლობას შეეხება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მან განცხადებაში თქვა, რომ წინა პერიოდში, ვიდრე ამბენის შეძენას მოახდენდა, მან მოახდინა საქართველოში უძრავი ქონების რეალიზაცია, რომელიც სავსებით ყოფნიდა ამ ქონების შეძენა. იმ მომენტისათვის, როდესაც მან დეკლარაცია შეავსო და შეძენილი ქონდა, მას არ ევალებოდა ამ სახლის დეკლარაციის შეტანა. იმიტომ რომ კანონი მოითხოვს წინა პერიოდს, წინა წლის. სახელმწიფო ბრალდება თავდაცვის ყოფილ მინისტრს სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებასა და უკანონო თანხების უკანონო ლეგალიზაციას ედავება. ამ შემთხვევაში დანაშაული 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთით განისაზღვრება, რაც შეეხება მათთან ერთად დაკავებულ პირებს. მათ ედავებიან წინასწარი შეცნობის ჯგუფის მიერ სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებას და ასევე თანხების გაფლანგვას. ამ შემთხვევაში მათი ბრალი 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთით განისაზღვრება. პროცესის დასრულების შემდეგ ჩვენ უკვე გვეცოდინება რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო და გადაეცემა თუ არა საქმე უკვე არსებით განხილვაში. მადლობა მაკა ლაშხია იყო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში.